რა არის? ეს რა? ახლა ნახეთ. აი ხორბალი გინახიათ? კი. მე თვალს ბატონს დავავალე, მაგრამ აი განახვევდით. დაჯიკ, დაჯიკ. აი წარმოიდგინეთ ეს რო ეს არის ხორბლის მარცვალი. ხო. ეს აი ხორბალი ახლა. ხო არის ხო, მე რო ადამიანს სახში ტომარაში ხორბალი აქვს და შეიძლება მთელი წელი იყოს. იქიდან ჯეჯილი ამოდის. არა მოდის. თუ ჩვენ უნდა დათესო. აი უნდა დათესო. უფალი რას ამბობს იცი сахарებაში? აი ეს მარცვალიო ცალკე რო იყოსო. ეს მარტო თვითონ დარჩებაო და ვერაფერ ناقობს ვერ გამოიღებს. მაგრამ ეს თუ მიწაში ჩავარდებაო, ნუ ხა ბამბაში აკეთებენ ხოლმე, მალე რო ამოვიდეს. ეს თუ მიწაში ჩავარდება და მოკვდებაო, ეს კვდება სინამდვილეში, აქ როდესაც ითესე, ვერას ქვია, იცი? ლბება წყალი ხო ალბობს, მე ეს კვდება, მაგრამ აი ახალი სიცოცხლე ამოდის და ახალ თავთავს გამოიბავს. და უფალიც ესე ამბობს, რომ თავის თავზე ამბობს ამას, რომ თვითონ უნდა ჯვარცმულიყო, საფლავად დადებულიყო და მრავალი სიცოცხლე უნდა ეხსნა. გესმით? აი ამაში ეს ჯეჯილი ამიტომ ითესება. აი ეს ხორბალი კვდება, მაგრამ ახალი სიცოცხლე ამოდის. აქაც ესე მოხდა. ქრისტე უკეთესი რა მოხდა, იცი რომ ქრისტე რო აღდგა, ყველა ადამიანს მიანიჭა შესაძლებლობა კუდრეთით აღდგომის. და ჩვენი რწმენა ამაზეა ბავშვებო დაფუძნებული. და ჩვენ კი შეიძლება გარდავიცვალოთ. მაგრამ სულიცოცხალი. სულიცოცხალი იქნება და ჩვენი სხეულიც აღდგება მერე. აი ნახეთ, გინახიათ ფრაზა, ასე რო აკეთებენ ხოლმე. აი მიცვალებულთა სადღე გძელოს რო სამ მოსაგონარს, პურს რო ღვინოში ჩააწობენ ხოლმე. ხო გინახიათ? ეს აი ერთ-ერთი განმარტებით რას ნიშნავს, იცი? ეს პური განასახიერებს ადამიანის სხეულს, ღვინო განასახიერებს სულს და როდესაც პურს, ანუ სხეულს ღვინოში ჩავაწობთ, ესე იგი აქ ის რწმენაა, რომ ჩვენი სხეული და ჩვენი სული კლავ აღდგება და ერთად იქნება. გესმით? აი როგორც პური და ღვინო უკვე ერთად არის და როგორ? სხვისი არა, ჩვენი სხეული და ჩვენი სული აღდგება, სხეული აღდგება, სულს კლავ შეუერთება და მარადიულად იცოცხლებს ადამიანი. აი აქაც ნახეთ, უფალი ჯვარსეცა, უფალი საფლავად დაიდო, მაგრამ კუდრეთით აღდგა და თვითონ ჩვენთანაც მოგვანიჭა აღდგომის შესაძლებლობა და მარადიულად ღმერთთან ყოფნის შესაძლებლობა. აი ამ ჯეჯილს რო დავინა, კვერცხი ერთი მხრივ არის მარადიულობის სიმბოლო. ეს არ საიდან არ იწყება და არ მთავრდება. ეს შენობა საიდანაც იწყება, საიდანაც მთავრდება. ამას არა კარი შესასვლელი, ხო არა? ეს ერთი მთლიანობა და კიდე აქედან იბადება ახალი სიცოცხლე. გესმით? აქედან ხო სიცოცხლე იბადება? ხო, აბა ციცილა საიდან იბადება? კვერცხიდან იბადება ახალი სიცოცხლე. ამიტომაც ეს კვერცხი არის ახალი სიცოცხლის დასაბამი. ამის სიმბოლოთ არის ესე იგი. ხო.